Präsidentis Administratsia franguli წარმოების თვითმფრინავების საკითხზე ეკონომიკის სამინისტროს განცხადებას გამოეხმაურა. Პრეზიდენტის ადმინისტრაცია მთავრობას მოუწოდებს ბიუჯეტის შევსება საზოგადოების უსაფრთხოების ხარჯზე ნუ შეეცდება. Პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის ანდრო ბარნოვის განცხადებით ნებისმიერი ვერტფრენი არის ორმაგი დანიშნულების და უმაღლეს მთავარ სარდალს აქვს უფლება გამოსცეს ბრძანება ასეთი ქონების განკარგვის შესახებ. Ამასთან ბარნოვის განცხადებით პრემიერი ამჟამად იმ თვითმფრინავით სარგებლობს, რომელიც სააკაშვილის მიერ იქნა შეძენილი. Ნებისმიერი ვერტფრენი და კონკრეტულად ეს ვერტფრენები, ეს სუპერ პუმები, რაზეც არის საუბარი, არის ორმაგი დანიშნულებისა და ამის დასტურია ისიც, რომ ეს ეგრეთ წოდებული სამოქალაქო დანიშნულების ვერტფრენები, როგორც თვითონ ამბობენ, არის სწორედ თავდაცვის სამინისტროსთვის გადაცემული განსაკარგავად. ეს არ იყოს, პრეზიდენტი არის არა შეიარაღებული ძალების, არამედ სამხედრო ძალების უმაღლესი მთავარსარდალი. Და მინდა ვთხოვოთ არუბას, რომ ცოტა მეტად დაფიქრნენ ხოლმე, სანამ ოფიციალურ განცხადებებს გამოაქვეყნებენ. Რითი დაფრინავს პრემიერი ივანიშვილი? ეს იმ თვითმფრინავს ხომ არ იყენებს, რომელზეც არჩევნებამდე მთელი წლის განმავლობაში სრულიად უშვერი ვაქხანალია იყო ატეხილი, რომ თურმე სააკაშვილმა გაბედა ამ თვითმფრინავის შეძენა.